Some liquids to keep them cool. It's also catched in the moment. Yeah, absolutely. A second. Იმართება რეგიონული ტური ფოტოკონკურს ფოტოსინთეზში მონაწილე აფხაზეთისა და სამეგრელო ზემოსვანეთის სკოლების მოსწავლეებისთვის. პროექტი ხორციელდება ავსტრიის თანამშრომლობა განვითარებისათვის. ფოტოკონკურსის ორგანიზატორია კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელი, სენი. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროსთან ერთად მთელი საქართველოს მასშტაბით სკოლის მოსწავლეებისათვის გამოაცხადა ფოტოკონკურსის სახელწოდებით ფოტოსინთეზი. კონკურსის თემაა საქართველოს ფაუნა ფოტოგრაფია ნადირობის წინააღმდეგ და მიმართულია ბრაკონიერობის წინააღმდეგ. ფეისბუქის ლაიქების მიხედვით გამარჯვებულს აფხაზეთიდან ეს გახლავთ კოჩან მეორე ადგილის გამარჯვებული აფხაზეთის რეგიონიდან გახდა მონიკა არდაშელი. მონიკა არის თაგილონის პირველი ადგილის გამარჯვებული გავიდა რუსუდან ციგუა ნავაკების სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონის კონკურსანტებიდან ფეისბუქის ლაიქების მიხედვით გამარჯვებული გახდა სალომე ფიფია. სამეგრელოს მეორე ადგილის გამარჯვებული გახდა ელენე ესებუა. ფოტოსინთეზ 2015, რომელიც შარშან ჩატარდა პირველად, ელენე გახდა მაშინაც მეორე ადგილის გამარჯვებული და კიდევ ერთხელ დილოცავთ ელენე. პირველი ადგილის გამარჯვებული გახდა მარიამ კანკია, ხეთისაგან. Maria.
მუნიციპალიტეტის გამგეობამ ჩვენ მივიღეთ ალბათ დამეთანხმებით ეს არის ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება და დარწმუნებული ვარ რომ დაგვეთანხმებით სანდრო ნარსია კონკურს გარეშე უკვე გახდა ეროვნული ტურის მონაწილე ჩემ ფოტოს სამივე კრიტერიუმით ქონდა 15 ქულა. შეფასება მაქსიმალური შეფასება ქონდა ჩემს ფოტოს და ასევე დავითვალე რამოდენიმე 15 ქულიანი ფოტო იყო სამეგრელოს ზემოსვანეთის რეგიონში, მათ შორის 15 ქულიანი ფოტოებიდან მხოლოდ ერთადერთ ჩემს ფოტოს ქონდა კომენტარი და ამიტომაც დამწყდა გული, მაგრამ ძალიან გამახარეთ და ძალიან დიდი მადლობა ყველას აბსოლუტურად. მადლობა. მოგეს სანდრო თბილისში 21 მარტს თბილისში ველოდები სანდროს გამართა სასკოლო კონკურს ფოტოსინთეზ 2016-ის რეგიონული ტური სამეგრელოს ზემოსვანეთისა და აფხაზეთის სკოლების მოსწავლეებისათვის. ეროვნული ტური კი გამართება 2016 წლის 21 მარტს ქალაქ თბილისში. ეს დაცვის საერთაშორისო დღეს. კონკურსის თემა გახლავთ საქართველოს ფაუნა, ფოტოგრაფია ნადირობის წინააღმდეგ. რეგიონულ ტურში გამარჯვებულები კი მონაწილეობას მიიღებენ ეროვნულ ტურში ნიკო კეცხოველის სახელობის პირველი, მეორე და მესამე ხარისხის პრემიების მოსაპოვებლად. აღნიშნული კონკურსი მიმართულია ბრაკონიერობის წინააღმდეგ და ახალი თაობა ნადირობის იარაღად ირჩევს მხოლოდ ფოტოაპარატს. ძალიან საინტერესო კონკურსი ჩატარდა. ზუგდიდი ყოველთვის გამორჩეული ქალაქი იყო და ძალიან მიხარია, რომ ჩვენი აფხაზეთის მოსწავლეები ღებულობენ ამ კონკურსში მონაწილეობას. ძალიან მიხარია. ერთი 4 ისეთი კადრია და შეგზრავს ადამიანს. აი პროფესიონალები ვერ გააკეთებენ ისეთ რაღაცას. ასე რომ მიმედიენად უნდა ვიყოთ, რომ ჩვენ მომავალი თაობა გვყავს. სამი საპრიზო ადგილია, მაგრამ მე რომ ვკითხოთ, ყველა გამარჯვებულია, იმიტომ რომ თვითონ მონაწილეობა რომ მიიღეს ამ კონკურსში, ყველა გამარჯვებულია, იმიტომ ძალიან საინტერესო მასალაა აქ. მე გილოცავ ყველას. My name is Monica Wisell and I'm from Sweden. I'm representing EUMM, European Union Monitoring Mission. And I'm really happy to be here today, to be one of the 8 in the jury, and I feel privileged to join you here today. ძალიან მყარი ფოტოგრაფია და აბელოდი გამარჯვებას, ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო, თუმცა ძალიან დახარებული ვარ და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს გამარჯვება, რადგან ეს ჩემი წარმატების საწინდარია. მოულოდნელი რა თქმა უნდა გამაჩნდა, მინდა თითოეულ ადამიანს დიდი მადლობა გადაუხადო, ვინც მონაწილეობდა ამ პროექტში, მინდა მადლობა გადაუხადო თვითონ ორგანიზაციას, იმისათვის რომ მათ უნდეს ამ მხოლოდ ესთეტიკური ტყობის საშუალება, არამედ ფიქრის. ეს ფიქრი მომავალში ბიომრავალფეროვნების დაცვა გარდაქმნების საწინდარია ჩემთვის. ამავდროულად მოდნები მაქვს პირველ ადგილს ველოდებ მაინც.